King David-ი წარმოგიდგენთ. საქართველოს სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია ოფიციალური ვიზიტით სტრასბურგში გაემგზავრა დეტალებზე ნაექებით. პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი განცხადებას მედიის თავისუფლების შესახებ აქვეყნებს. ანა ნაცვლიშვილის პოზიცია გადაცემის მიმდინარე სიახლეებში. ესპანეთის საგადასახადო სამსახურმა კოლუმბიელი მომღერალი შაკირა გადასახადებისგან თავის აღიდებაში დაადანაშაულა. 23 იანვარია აქტიური სამუშაო სამშაბათი დღე და ძლიერი მუხტი წარმატების მისაღწევად ბიზნეს მედია საქართველოსგან ინფორმაციული ვაკუუმის გარღვევით დილიდან გვაქვს, რაც შეეხება აქტუალურ თემებს. რამდენიმე დღის წინ დიდ ბრიტანეთში მარტოობის მინისტრის თანამდებობა გაჩნდა. სამინისტროს პარლამენტის სპორტისა და სამოქალაქო საზოგადოების საკითხების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ტრეისი კრაუჩი უხელმძღვანელებს და ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ტერეზა მეის განცხადებით ძალიან ბევრი ადამიანისთვის მარტოობა თანამედროვე ცხოვრების სევდიან რეალობას წარმოადგენს. ტერეზა მეი ამბობს, რომ ამ პრობლემასთან ბრძოლა სურთ, რათა დაეხმარონ იმ ხანდაზმულ ადამიანებს, ვინც ახლობლები დაკარგა. ტერეზა მეის თქმით, ეს პოსტი მარტოობასთან ბრძოლის კომისიის რეკომენდაციით შეიქმნა. წითელი ჯვრის მონაცემებით კი დიდ ბრიტანეთში 9 მილიონი ადამიანი იტანჯება მარტოობით. წითელ ჯვარში ამ მდგომარეობას ფარულ ეპიდემიას უწოდებენ. მარტოობას, ნეგატივს და არასასრულო ვითარებას ჩვენივე შინაგანი ძალით ვერ ვძვით და სრული შემთხვევაში ვამარცხებთ კიდეც. ცხადია, ვნახოთ გადაცემის ანონსი და საქართველოში განვითარებული მოვლენებით ვბრუნდებით. მორიგი გადაცემა და აქტუალური თემები. ყველაზე მაღალანაზღაურებადი ქალი მსახიობები. Forbes-ის მიერ გამოქვეყნებული მორიგი რეიტინგი სამშაბათს. კახა კალაძემ მეხუთე მოადგილედ სოფიო ხუნწარია წარადგინა. სამომავლო გეგმებით და სტრატეგიით თბილისის ახლად დანიშნული მერის მოადგილე ქალების ნარატივში. მუდმივად განახლებადი აფიშა და სპექტაკლების წარმატება. მარჯანიშვილის თეატრის დირექტორი ეკა მაზმიშვილი სამშაბათის ნარატივის სტუმარია. ეს ქალების ნარატივია. გვანცალაღით ზესთან ერთად. საქართველოს სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია, როგორც უკვე აღნიშნეთ, ოფიციალური ვიზიტით სტრასბურგში გაემგზავრა, სადაც ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე მოხსენებით ადამიანის უფლებების საქართველოში გამოვა. სახალხო დამცველი 2017 წელს საქართველოში ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით არსებულ ტენდენციებზე, განხორციელებულ ცვლილებებსა და გამოწვევებზე ისაუბრებს. პრეზენტაციას ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში ეროვნული დელეგაციების წევრები, ევროპის საბჭოში აკრედიტებული ელჩები და ევროპის საბჭოს სხვა ოფიციალური პირები დაესწრებიან. შეხვედრებზე სახალხო დამცველი განიხილავს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და გამყოფი ხაზის მიმდებარედ მცხოვრებ პირთა უფლებების დაცვის მდგომარეობას, მართლმსაჯულების, არასათანადო მოპყრობის, თანასწორობის, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობისა და გამოხატვის თავისუფლების კუთხით ქვეყანაში არსებულ ვითარებასა და გამოწვევებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტმა სწორედ დაინახოს და მაქსიმალურად გამოიყენოს ის შესაძლებლობა, რომელსაც საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით მიღებულ კანონზე პრეზიდენტის ვეტო აჩენს. ამის შესახებ პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა ანა ნაცვლიშვილმა განაცხადა. მისი თქმით, კანონპროექტთან დაკავშირებით მედია ორგანიზაციების, არასამთავრობო სექტორის და ექსპერტული წრეების უპრეცედენტო კონსენსუსი არსებობს. როგორც ნაცვლიშვილი ამბობს, ეს კანონპროექტი ძალიან სერიოზულ რისკებს შეიცავს, როგორც მედია მრავალფეროვნების, ისე თავისუფალი მედია გარემოს მიმართულებითაც. რისკები ასევე ეხება ბიუჯეტის არამიზნობრივ ხარჯვასაც. ამიტომ აუცილებელია ამ კანონპროექტის სიღრმისეული განხილვა და გაანალიზება, რათა საბოლოოდ მივიღოთ გადაწყვეტილება, რომელიც იქნება ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის ერთ-ერთი წინაპირობა. ლიანას თხის ყველი თბილისის სუპერმარკეტებში მალე უფრო მრავალფეროვანი ასორტიმენტით გაიყიდება, როგორც ფერმერი ლია დემეტრაშვილი ამბობს, არსებულ სახეობებს მეგრული ყველით შეემატება, რომელიც მეგრული ჯიშის თხის რძისგან სამეგრელოში დამზადდება. ამის საშუალება მას ბიზნესის გაფართოება მისცა. არსებული ფერმა თეთრ წყაროდან სამეგრელოში, კერძოდ სენაკში გადაიტანა, სადაც ადგილობრივ პარტნიორთან ერთად თხის რძის გადამამუშავებელი საწარმოს მოწყობას გეგმავს. ფერმა 80 ჰექტარ ფართობზეა განთავსებული და ამჟამად 150 სულით ხაა, მათ შორის 60 მეგრული
მარტივი ჯიშის, რომელიც ფერმერმა ახლახან შეიძინა. სამომავლოდ ფერმერი ბიზნესის გაფართოებას გეგმავს და თხების გამოსაკვებად საჭირო ნედლეულს თავად ამზადებს, რაც მისი თქმით ეკოლოგიურად სუფთა იქნება. ნედლეულს სამეგრელოში ფერმის კუთვნილ მიწაზე მოიყვანენ და ეს იქნება ისეთი კულტურები, როგორიცაა სიმინდი, ქერი, სოიო, იონჯა და სხვა. ლია დემეტრაშვილმა თხების ფერმა პირველად 2010 წელს თეთრ წყაროში მოაშენა, რისთვისაც საცხოვრებლად თბილისიდან სწორედ რაიონში გადავიდა და მას მალევე ვიხილავთ უკვე ქალების ნარატივის სტუდიაშიც. რამდენიმე წამში საინტერესო თემით ვბრუნდებით და გველოდეთ Forbes-ზე საუბარი და იმ მნიშვნელოვან აქცენტებზე, რომელიც ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ. Angela Arendtsi, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა Arendtsმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი Dixon-სიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ Arendtsi Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან Tim Cook-ის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. Angela Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ Tim Cook-ს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ Angela Arendtsi 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია Burberry-ის გენერალური დირექტორი გახდათ. Burberry Lux კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. Angela-მ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN Money-ის მონაცემებით 2012 წელს Arendtsi იყო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26.3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ორ წელიწადში კი შემოსავალი გაზრდა და 2014 წლის მონაცემებით 82.6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. Burberry-ში მუშაობამდე Arendtsi ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში Liz Claiborne Inc. და Donna Karan International. Angela Arendtsi-ის საერთო გასამსჯელო 105.5 მილიონი დოლარია. CNN Money-მ კი 2016 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც Arendtsi-ის შემოსავალი 25.8 მილიონი ამერიკული დოლარია. Სამოცდაათი წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული, დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აერჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების სირთულის და ყველა რისკის შეფასება. ქალების ისტორია Forbes-ის ფურცლებზე, ბევრი საინტერესო და მნიშვნელოვანი მრავალი წლის განმავლობაში, ამბიციური ქალები ბიზნესში, ჭკვიანი გადაწყვეტილებები და Forbes-ის მიერ მოწოდებული რეიტინგები ნინი ლონგურაშვილს ველით ქალების ნარატივის ფარგლებში წლების მიმოხილვით ჟურნალის Forbes-ის საინტერესო მესიჯებით. ნინი, ძალიან მახარებს შენი ჩემ სტუდიაში ხილვა და სხვა კუთხით ჩართულობა უკვე ქალების ნარატივში. მადლობა, მეც ძალიან მიხარი და სხვათა შორის სულ მინდოდა, აი ამ სკამზე მოუხვედრილიყავი და და როგორ გრძნობ თავს ჩვენ სტუდიაში ნინი? არაჩვეულებრივად გრძნობ ქალების ნარატივს, აი ამ ადგილზე ჩემ თავს ძალიან მახარებს სწორედ ის ინფორმაცია, რომელიც მოგვიტანა, როგორც ყოველთვის გვამდიდრებ და გვანებირებ საინტერესო ინფორმაციით, ნინი და ეს გაგრძელდება ძალიან ბევრი წლის განმავლობაში, როგორც Forbes-ი აგრძელებს ტრადიციებს თავის ჟურნალის ძალიან საინტერესო აქცენტების დასმის განმავლობაში, სწორედ აი ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. Forbes-ის ფურცლებზე ქალების ისტორია, ერთ საუკუნოვანი ისტორია. როდიდან დაიწყო ქალებისთვის მნიშვნელოვანი ყურადღების მინიჭება? ეს ყველაფერი გვანდა დაიწყო პირველ რიგში მივესალმებ მაყურებელს, არ მინდა ეს მნიშვნელოვანი რამ გამომრჩეს, მე არ ვარ დღეს რესპონდენტი, მე ვარ დღეს ქალების ნარატივში მთხრობელი იმ ამბის, რომელიც 1917 წლიდან დაიწყო Forbes-ის ფურცლებზე. ეს ხდება 100 წლის წინათ, როდესაც Forbes-მა დაიწყო ქალების წინა პლანზე წამოწევა, ქალბატონების.
მე პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ სატელევიზიო სივრცეში დღეს, ასევე ბეჭდურ მედიაში თუ ციფრულ მედიაში ძალიან ბევრჯერ შეგვხედრია რუბრიკა ქალი ბიზნესში. შეგვხედრია, ამაზე თანხმდებით და ეს ყოველთვის ბიზნესი ქუსლებზე, ნინი, ეს იყო ყველაზე გახმაურებული ეს ყოველთვის ისე ანონსდებოდა, რომ ვაუ, რა მაგარია ქალი ბიზნესში რუბრიკა, მაგრამ არა, გენაცვალე, ეს ყველაფერი დაიწყო 100 წლის წინ და ეს ყველაფერი დაიწყო Forbes-მა. ჯერ კიდევ 100 წლის წინ და ისევ Forbes-მა, რომლის ძალიან ბევრ მნიშვნელოვანი ინფორმაციას ცხადია ვადევნებთ თვალყურს ნებისმიერ ჩვენს პროექტში და არის ერთგვარი სახელმძღვანელოც ხშირ შემთხვევაში. თავისთავად ძალიან ხშირად გამოგვიყენებია ჩვენ Forbes-ი, იმიტომ რომ Forbes-ი არის იმ ნამდვილ და რეალურ ამბებზე დაფუძნებული, რაც მსოფლიო მასშტაბით ყველგან ხდება. რუბრიკები რა ხდება 100 წლის წინათ Forbes-ის ფურცლებზე. რუბრიკა იყო ძალიან ბევრი და პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ როდესაც Forbes-მა გადაწყვიტა, რომ ქალები წინა პლანზე უნდა წამოეწია, გამომცემლობამ გადაწყვიტა ეს ჟურნალისტები აიყვანა მხოლოდ მანდილოსნები, ისინი ვინც დაწერდნენ სტატიებს ქალბატონებზე. და აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს ყველაფერი ხდებოდა მაშინ, როდესაც ქალებს ჯერ კიდევ არ ჰქონდათ არჩევნებში ხმის მიცემის უფლება. ანუ ხვდები გვანცეს რა პერიოდია. რამდენად რთული იყო ასეთი ქალების მოძებნა. მიმოგვიხილავს ცხადია ქალების ნარატივში და ამ პერიოდში, როდესაც Forbes ასეთი წინ გადადგმული ნაბიჯი აქვს, ესეც ცხადია ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს და მეთანხმებს. მე ძალიან მოკლედ და ლაკონურად მოვუყარე აი ამ ყველაფერს თავს, რა ხდებოდა 100 წლის წინათ Forbes-ის ფურცლებზე, რადგან არ მინდა რომ მაყურებელიც გადავღალო. მოკლედ 1918 წელია და გამოცემა შოს მჭვრეტელობით გამოირჩეოდა და პროგრესულობით, ნუ ამაზე არც არამე არ დაობს და თანხმდებით ყველა. პირველი წიგნი სახელწოდებით პირველ ყდაზე, ეს იყო ამბიციური ქალი ბიზნესში. ავტორი კი იქ გადაკვირით მიანიშნებს მამაკაცებს, რომ მათ ეს წიგნი ამბიციური ქალი ბიზნესში იმ დროს უნდა შეეძინათ და თვალი მაინც მოეკრათ. არათუ წაეკითხათ, თვალი მაინც მოეკრათ და ამითი მამაკაცები მიხვდებოდნენ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ქალის როლი იმ პერიოდშიც კი. ნეტა მიხვდნენ იმ პერიოდში მამაკაცები, როდესაც თვალი მოკრეს ამ სტატიას. Forbes იმდენად პოპულარობას ესე რომ ვთქვათ უწევდა იმ დროს ქალბატონებს, რომ და გავლენაც დიდი ჰქონდა. მაშინაც კი. თავისთავად, ნუ მამაკაცები უკვე ხვდებოდნენ, რომ მარტო ჩვენ არა ვართ ამ ქვეყანაზე და რაღაცაში საბერადო Forbes-იც ამაზე აკეთებს აქცენტს, კი ბატონო. შემდეგ უკვე 1 წლის თავზე Forbes-მა დაბეჭდა ინტერვიუ მშრომელ ქალთა ეროვნული ლიგის თანადამფუძნებელთან. ეს იყო ვირჯინია პოტენი. ნუ ესეც თავისთავად იმ დროისთვის ძალიან გავლენიანი და ძლიერი ქალბატონი იყო. ამის შემდეგ უკვე ნუ გადიოდა წლები პროგრესულობა, რა თქმა უნდა, მიდიოდა ჟურნალის და მიუხედავად იმისა, რომ ქალები პერიოდულად ხვდებოდნენ ჟურნალის ფურცლებზე, საქმიანი ქალბატონები მინდა აღვნიშნო 1990 წელია ოქტომბერი და საქმიანი ქალები Forbes-ის ყდაზე და ან შიდა გარეკანზე დასრულდა. ოღონდ აქ არის მხოლოდ საუბარი საქმიან ქალბატონებზე. რამ განაპირობა? განაპირობა იმან, რომ 1990 წელია გამოვიდა Forbes-ის ჟურნალი და პირველი ყდა დაეთმო ესეთ ბრჭყვიალა იმებით ქვებით შემკული ვარდისფერ ტანისამოსში მადონა. აჰა. იყო ეს არის პირველი მადონა, როცა შევიდა Forbes-ში. ნუ იქ შეერია ყვითელი თემებიც და დღეს უკვე მრავლად ხდება იგივე ჯესიკა ალბა, იგივე სხვადასხვა მსახიობები შოუ ბიზნესის წარმომადგენლები, რომლებიც ნუ დღეს ძალიან ძლიერი ქალბატონები არიან და საკმაოდ მდიდრები და ეს ნიშა დაიკავა Forbes-მა და ძალიან ბევრისთვის საინტერესო ნიშა, რომლითაც ხანდახან ჩვენ აქ ყველაზე მთავარი იყო ის, რომ მადონა როდესაც დაიბეჭდა Forbes-ის ყდაზე და ეს იყო პირველი რომ მადონა იყო ყდაზე, მისი სათაური კითხვის ფორმულირება სტოვებდა და კითხვა იყო ასეთი: ამერიკის უჭკვიანესი ბიზნეს ქალი? და ნუ მე იძულებული ხარ რომ გადაშალო Forbes-ი და წაიკითხო აი ვინ არის ეს არის თავარი ხაზი, როდესაც არჩევს სათაურს ამა თუ იმ სტატიისთვის, თავად მოგეხსენება ნინი, თქსის დაგიწერია სწორედ ასეთი ტიპის სტატიები, მე ამაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება. შენი პირადი ინტერესის საგანი რა არის? ანუ მე მაინც რესპონდენტი აღმოჩნდა. აუცილებლად, იმდენად კარგად და დადებითად საუბრობთ, რომ არ მინდა ასე მარტივად გახვიდე სტუდიიდან და კიდევ სხვა მიმართულებებზეც გავამახვილოთ ყურადღება. როდესაც Forbes-ის ჟურნალი გიჭირავს ხელში და შლება მარაჩეულებრივ ფურცლებს, რომელიც ასევე ძალიან დიდ სიამოვნებას გარიჯებს, მე პირადად ასეთი განცდა მაქვს ნამდვილად, იმიტომ რომ ყველა გვერდზე პოულობ ახალს და სწორედ სახელმძღვანელოს როგორც უკვე ძალიან საინტერესოა და ისეც რომელიც ყველა შენი პირადი ინტერესის საგანი რა არის, თუნდაც წერის მხრივ. არაერთი სტატია დაგიბეჭდავს Forbes-ის. არაერთი სტატია დამიბეჭდავს და მადლობა მინდა გადავუხადო მისის გიორგი საკაძეს, რომელმაც საშუალება მოგცა, რომ აი ასეთ გავლენიან ჟურნალში ჩვენი სახელი და გვარი მაინც ეწერა სადღაც. ბანერზეც ვიყოთ
ამავდროულად არ გამოგჩესოთ. ნუ საქმე BMG Holding-ის ზოგადად გამოირჩევა აი ესეთი მასშტაბურობით, ესე რომ ვთქვათ. ნუ ჩემი ინტერესი ის არის, რაც მოვყევი ფაქტობრივად, რომ ქალებზე აკეთებ მუდმივად იბეჭდებოდნენ ისეთი ქალბატონები, ისეთი ადამიანები, რომლებიც გავლენას ახდენენ ძალიან დიდ სტატიები რას ეხება შენს მიერ სტატიები ეხება ძალიან ბევრ თემას. სხვადასხვა სფეროთი ვინტერესდები. ნუ Forbes-ი რასაც ესე რომ ვთქვათ, უხეშად დამიკვეთავს. მაგალითად, ერთ-ერთი აი ამ Forbes-ში, რომელიც არის ეკიმის გამოცემა Forbes Women-ი არის ჩემი სტატია გლობალური ბიზნეს ფორუმი. ნუ ეს გახსოვს, რაც იყო ქალების ნარატივის პირდაპირ ეთერში გადიოდა იქიდან. პირდაპირ ეთერში გადიოდა, ეს იყო არაჩვეულებრივად, ნუ რა მასშტაბური სოფლიოს ძალიან ბევრი ქვეყნიდან ჩამოსული გავლენიანი ქალბატონი და ნუ Forbes ეს რა დაებეჭდა გამორიცხული. კი ბატონო, გუშინ ვიცე-პრეზიდენტიც სტუმრობდა ქალების ნარატივს, სწორედ ამ ორგანიზაციისა, რომელიც ძალიან საინტერესო გეგმებს სახავს უკვე მომავლისთვის და ასევე გახდება ქალების ნარატივის. რა თქმა უნდა, ბოლოს მინდა ვთქვა ისიც, რომ სანამ საუბარს მოვრჩებით, ეს ინდუსტრია დროთა განმავლობაში, რა თქმა უნდა, ვითარდებოდა, დაიხვეწა, ძალიან სწრაფად განვითარდა და ქალთა ამ აღზევების პარალელურად Forbes-ის ფურცლებზე უკვე გაუმჯობესებული ჟურნალი ეს გამოვიდა, ესე რომ ვთქვათ, უმდიდრეს self-made ქალთა რეიტინგი. ანუ Forbes-მა უკვე გამოაქვეყნა ესეც და ველით ამ ორი ჩართვას მაშინ ხდებოდა, ნუ განვარცხოთ უკვე ეს თემა აუცილებლად ნინი ლონგურაშვილი ძალიან კარგად და ზუსტად მოგვაწვდის ინფორმაციას, არა მხოლოდ self-made ქალბატონებზე, არამედ სხვადასხვა საინტერესო თემებზე. მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ველით ძალიან ახლო მომავალში კვლავ შესტუმრობას იგივე ფორმატში, ძალიან კომფორტულად ვიძენებ და ფაქტობრივად იგივეს ვაკეთებთ იმ ქალბატონებზე ვსაუბრობთ და შენ ყოველდღე გადაცემაში, რომლებიც არიან საქართველოში წარმატებულები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ თუ დღეს ვსაუბრობთ 100 წლის წინათ რა იყო, როგორი იყვნენ ქალბატონები ჩართულები, 100 წლის მერე ალბათ ჩვენზეც ესე ვისაუბრებთ, ალბათ ვიღაცა რობოტები. ქალების ნარატივში ინტელექტი, აი სადღაც გვანცა ხელოვნური ინტელექტის ხოთშორის ქალების ნარატივს ერთხელ ყავდა უკვე სტუმრად. ძალიან საინტერესო ილეონის ძალიან საინტერესო პროექტი იყო. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ნინი, აუცილებლად დაველოდები მორიგ ჩართულობას. ეს იყო ნინი ლონგურაშვილი საინტერესო აქცენტებით და თემებით. ახლა უკვე უნდა გადავინაცვლოთ სხვა მიმართულებაზე, ისევ Forbes-ის გარშემო ვტრიალეთ. Forbes-ი აქვეყნებს იმ მსახიობების სიას, რომელთა შემოსავლები 2017 წელს განსაკუთრებულად გაიზარდა. 2017 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი მსახიობი ემა სტოუნი გახდა და ემა სტოუნის გარდა სიაში კიდევ მრავალი ცნობილი სახე მოხვდა. თუ ვინ მოახერხა ამ სიაში მოხვედრა, ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი. ფილმი, რომელიც კინოაკადემიის ისტორიაში ყველაზე მეტი ჯილდოთი შევიდა მიუზიკლი La La Land-ია. Emma Stone, La La Land. სწორედ ამ ფილმმა თავის მთავარი როლის შემსრულებელს Emma Stone-ს განსაკუთრებული წარმატება და Forbes-ის 2017 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი მსახიობების სიის პირველი ადგილიც დააკავებინა. მისმა შემოსავლებმა 26 მილიონს მიაღწია. სიის მეორე ადგილს 25,500,000-ით ჯენიფერ ენისტონი იკავებს. მას წარმატება თავდაპირველად ყველასთვის ცნობილმა სერიალმა მეგობრებმა მოუტანა. თუმცა ბოლო პერიოდში საგრძნობლად გააქტიურდა სხვადასხვა სარეკლამო რგოლებში მისი როლი, საიდანაც 2017 წელს განსაკუთრებით მაღალი შემოსავალი მიიღო. ახალი ტრილერი სახელწოდებით დედა ან თუნდაც ჯაშუშური შინაარსის ფილმი წითელი ბეღურა, რასაც დიორის სარეკლამო კამპანიაც ემატება. ამ წარმატებულმა აქტივობებმა ცნობილი ფილმის შიმშილის თამაშების ერთ-ერთი სახის ჯენიფერ ლოურენსის შემოსავალი 24 მილიონამდე გაზარდა. Melissa McCarthy. Forbes-მა მეოთხე ადგილზე მელისა მაკარტი გაიყვანა, რომელიც მაყურებელს ფილმიდან მაიკი და მოლი ახსოვს. ასევე სულ მალე ახალი ფილმის კომპანიის სულის პრემიერაც იგეგმება. მაკარტის შემოსავალმა 2017 წელს 18 მილიონს მიაღწია. მეხუთე პოზიციაზე მსახიობი მილა კუნისია, რომელზეც როგორც მსახიობზე ბოლო დროის ერთ-ერთი ცნობილი ფილმის ცუდი დედების შემდეგ მოთხოვნა განსაკუთრებულად გაიზარდა. მისი შემოსავლები კი 15,500,000 გახდა.
სიაში ასევე მოხვდნენ ისეთი ცნობილი სახეები, როგორებიც არიან ემა ვოტსონი, შარლიზ ტერონი, კეით ბლანშეტი, ჯულია რობერტსი და ემი ადამსი. დიდი მადლობა ანუკა საინტერესო სიუჟეტისთვის. სამკავშირებლობაც რა თქმა უნდა გრძელდება ქალების ნარატივში და აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტის ბაქტერიებით შესრულებული ნახატი პოპულარული სამეცნიერო გამოცემის The Scientist-ის 2017 წლის ყველაზე პოპულარული ფოტო გახდა. ანი ციციშვილი ქალების ნარატივის სტუმარია და პირველ რიგში ვულოცავთ მას ქვეყნის გარეთ წარმატებას, რომელიც საამაყო და დეტალების მოძიების ინსპირაცია გახდა გადაცემისთვის ქალების ნარატივი. მოგესალმებით, ანი. გამარჯობა პირველ რიგში დიდი მადლობა მოლოცვისთვის. ანი, სანამ ნახატის გარჩევაზე გადავალთ და მის წარმატებაზე ვისაუბრებთ, რომელიც ნამდვილად საამაყოა, როგორც უკვე აღნიშნე, კარგად უნდა გაგიცნოთ. და რომელი ფაკულტეტის სტუდენტი ბრძანდებით, რა გახდა სწორედ ამ პროფესიის არჩევის ინსპირაცია პირველ რიგში? მე ამჟამად ვარ ვეტერინარიის მესამე კურსის სტუდენტი, თუმცა მომავალში ვფიქრობ უფრო მიკრობიოლოგიის განხრით წასვლას. ვეტერინარია რადგან ავირჩიეს იყო იმის მიზეზი, რომ ცხოველები მიყვარდა ძალიან და მიკრობიოლოგიაც თავისთავად მე უნივერსიტეტში დამაინტერესა, რადგან ძალიან ბევრი საინტერესო პროექტია და უნივერსიტეტიც ყველანაირად ხელს გვიწყობს სწავლაში და თუნდაც პირადად მე მიკრობებით ხატვაში და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი პროფესიაა, რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავთ მომავალში, თქვენ წარმატებებსაც დავთვლით ქალების ნარატივში და ეს იქნება ძალიან ბევრი ანი დარწმუნებული ვარ და Scientist-ის და თქვენი თანამშრომლობა განვიხილოთ. როგორ მოხდა თქვენი ნახატი ძალიან პოპულარულ ჟურნალში? შარშან იყო ასეთი კონკურსი, ამერიკის მიკრობიოლოგთა ასოციაციის კონკურსი იყო მიკრობებით ხატვასთან დაკავშირებით, სადაც იყო 200-ზე მეტი მონაწილე და 34 ქვეყნიდან, ანუ მონაწილეები იყვნენ და სადაც ავიღე მესამე ადგილი, ეს ჩემი პირველიც დაიყო. მოგეხსენებათ მიკრობებით ხატვა დაახლოებით 1 წელია დაწყებული, მაქვს მეტი არა და რაღაც ახალი იყო. ამის შემდეგ, როდესაც ეს გახდა ყველაზე, ანუ მესამე ადგილი როცა აიღო ამ ხატმა გავრცელდა ეს ფოტო რა თქმა უნდა და რაღაც ისეთი ლამაზი ფოტო იყო, გახდა დღის ფოტო The Scientist-ის ჟურნალის და შემდგომ უკვე წლის ფოტოდაც დასახელდა ყველაზე პოპულარულ წლის ფოტოდ. რისთვის შეიქმნა ეს ნახატი? შენი პირადი ინსპირაცია მაინტერესებს, ანი. როგორ იყო მუშაობის პროცესი? რა გახდა ინტერესის საგანი? იმიტომ რომ როდესაც პროექტი გაინტერესებს, მაშინ აუცილებლად ხდება ის პროექტი წარმატებული. როდესაც როგორც იტყვიან, გულს და სულს ჩადებ რაღაც საქმეში, ის აუცილებლად შედეგს გამოიღებს. მეთანხმებით ალბათ ამაში. რა იყო პირველადი ინსპირაცია სწორედ ნახატის შექმნისა თქვენთვის? ნახატის შექმნისთვის ჯერ პირველ რიგში საერთოდ როცა ხატვა დავიწყე, თვითონ იყო ამ მიკრობების ფერები. ეს მიკრობები არის აღებული ჰაერიდან, ანუ აი ჩვენს გარშემო, რასაც ხედავთ ჰაერში. ესენი ბინადრობენ და წარმოქმნიან უნიკალურ ფერებს. აი წითელი, ყვითელი, რა ვიცი, ნებისმიერი ფერი თითქმის შეუძლია მიკრობებს წარმოქმნას და ალიტრაა მთელი კი. დიახ, რა თქმა უნდა და ძალიან ლამაზი ნახატები გამოდის თან იზრდება. ანუ ეს არ არის უბრალოდ საღებავით დახატული ნახატი. ნახატი რო იხატება, ის არ ჩანს თავიდან. ანუ გამჭვირვალეა საერთოდ და მერე ხდება მისი გაზრდა და მერე ხდება ის ხილული დაახლოებით 2-3 დღეში. ეს არის ყველაზე საინტერესო პროცესი ალბათ. თქვენთვისაც გასაკვირი და კარგი თვალყურის სადევნებელი პროცესი იყო ალბათ, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც თქვენს მიერ შექმნილი ნახატია. როგორი იყო გამოხმაურება უკვე უცხოეთში? თქვენამდე თუ მოვიდა ის ძალიან საინტერესო ფრაზები, რომელზეც აქცენტი გაკეთდა მსოფლიოში თქვენი ნახატის ნახვის შემდეგ? რა თქმა უნდა მე ხედავდი, ანუ რამდენიმე უცხოურ რაღაც ინტერნეტ გაზეთსაც, ანუ მივეცი ინტერვიუ, იყო რა ვიცი, რამდენიმე ისედაც ანუ კომენტარებს სხვადასხვა გვერდებზე ვრცელდებოდა და რა ვიცი, ძალიან საინტერესო და პოზიტიური გამოხმაურება მოყვა. დიახ. თავად როგორ შეაფასებთ ამ წარმატებას და რა იქნება უკვე მორიგი ნაბიჯი და ინსპირაცია, რომელსაც ასევე აუცილებლად განვიხილავთ ქალების ნარატივში, მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს ანი. მომდევნო როგორც გეგმავ ეს მხოლოდ დასაწყისი იყო, რადგან ეს პირველი ნაბიჯი იყო ჩემი და მომავალში აუცილებლად გეგმავ წელსაც მონაწილეობის მიღებას იგივე კონკურსში, რადგან შედეგი გავაუმჯობესო და მე 3 ადგილიდან ვეცდები უკვე წინ გადავინაცვლო და რა ვიცი, მომავალში უკვე ვნახავთ მე. წინ გადანაცვლებული ანი აუცილებლად იქნება ქალების ნარატივის სტუმარი, მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, წარმატებებს გისურვებთ ანი და პირობას ვიტოვებთ, რომ კვლავ ჩაერთვებით ქალების ნარატივის არეალში.
დამიტოვა პირობა ანი მარიფიციშვილი აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რა თქმა უნდა, საამაყო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვაწოდა და გაგრძელდება ჩვენს მიერ ძალიან დიდი სიამოვნების განცდა, ვფიქრობ, ნებისმიერი ასეთ წარმატებული ნაბიჯის შემდეგ. თეატრალური ცხოვრება ამასობაში, მაშინ როდესაც ბევრი ფესტივალის პრემიერის და ხელოვნების გარშემო მსოფლიო ერთიანდება საინტერესო სტუმართან ერთად ნარატივს რამდენიმე წამში განვაგრძობთ. ამერიკის შეერთებული შტატების უსაფრთხოების მდივანი ჯანეტ ნაპოლიტანო Forbes-ის გავლენიანი ქალების სიაში მერვე ადგილზეა. ნაპოლიტანო სიდიდით მესამე დეპარტამენტს ხელმძღვანელობს, რომლის ბიუჯეტიც 48 მილიარდია, ხოლო თანამშრომლების რაოდენობა 240,000. ნაპოლიტანოს დეპარტამენტის კომპეტენციაში შედის საიმიგრაციო და საბაჟო საზღვრის დაცვა. ნაპოლიტანო პასუხისმგებელია საიდუმლო სამსახურის და კიბერუსაფრთხოების სამსახურებზე. მან Forbes-ის ქალთა სამიტზე 2013 წლის მაისში განაცხადა: "ჩვენი ქვეყნისთვის ისეთ კრიტიკულ მომენტში, როგორშიც ის ახლა, ქალთა პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა არასდროს ყოფილა უფრო მნიშვნელოვანი." ჯანეტ ნაპოლიტანოს ტრიური ანაზღაურება 750,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. რესპონდენტი, რომელიც უკვე მზადდა საინტერესო ნარატივისთვის, სხვა გადაცემის ფარგლებში უკვე მქონდა გასაუბრების საშუალება, შესაბამისად ვიცით, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ხელოვნების ისტორიისა და თეორიის ფაკულტეტის დასრულების შემდეგ მან სწავლა პრაღის ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტში, გააგრძელა ხელოვნების და არქიტექტურის ფაკულტეტზე, გარდა ამისა სწავლობდა გრენობლის უნივერსიტეტში არტ მენეჯმენტის მიმართულებით, გაიარა უამრავი ტრენინგი და ძალიან უყვარს სპეციალური ლიტერატურის კითხვა მენეჯმენტის სფეროს უკეთ გასაცნობად. პირველი სამუშაო გამოცდილება ჯორჯ სოროსის ორგანიზაციაში ფონდი ღია საზოგადოება საქართველო შეიძინა მოგვიანებით უკვე თეატრალურ სარდაფს შეუერთდა, რომელმაც როგორც თავად აღნიშნა, სხვა შორის სრულად განსაზღვრა მისი ცხოვრება. შემდეგ კი თბილისის ფესტივალის ერთ-ერთი ორგანიზატორი გახდა და ბათუმის Street Artists პროექტში ჩაერთო. როგორია ეკატერინე მაზმიშვილის მიმდინარე პროექტები ნარატივით, მარჯანიშვილის თეატრის დირექტორი გადაცემაში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ეკა მობრძანებისთვის და დროის გამონახვისთვის, იმ ძალიან გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში, რომელიც გაქვთ, ამაზეც ინფორმირებული ვარ. რამდენად კომფორტულად გრძნობ თავს ჩვენ სტუდიაში? ძალიან მომეწონა. მე მიმდინარე პროექტებზე უნდა გავამახვილო ყურადღება. მრავალ პრემიერასთან ერთად თეატრალური ორშაბათები, ცოცხალი წიგნების სახით, ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნო. საერთო პროექტები არტარიასთან, რომელიც იგეგმებოდა მაშინ, იყო აქტიურ გეგმაში და ახლაც აუცილებლად მიმდინარე პროექტებში უნდა განვიხილოთ, როგორ მიდის სამუშაო პროცესი ჯადოსნურ სამყაროში, როგორც ეკა აღნიშნავს ხოლმე. ჯადოსნურია კი თეატრი, ნამდვილად ჯადოსნურია, იმიტომ რომ ძალიან ცოცხალია, ყოველთვის რაღაცა ახალი ხდება. ძალიან მნიშვნელოვანია შიგნით მიმდინარე პროცესები ყოველთვის თეატრში, ეს გარედან მე მაყურებელი ამას ხედავს უკვე სპექტაკლების და სხვადასხვა პროექტების სახით და ძალიან მიყვარს, ეს ძალიან კარგი თეატრია, ძალიან კარგი ადამიანები მუშაობენ, შემოქმედებითი გრადუსით საკმაოდ მაღალია. და რაღაცნაირი ესეთი კარგი ჯგუფი ჩამოყალიბდა. და მიმდინარე პროექტებიც აქტიური. ეს არის ჩვენი ძალიან სერიოზული მემართულება პარტნიორების, რომელთანაც ჩვენ დიდი ხანია ვმუშაობთ. ჩემს მერე იქნება სოფო ხუნწარია, რომელიც აღარ არის უკვე არტარიაში, მაგრამ მისი სული მაინც არტარიაში რჩება. ნაწილობრივ, იმიტომ რომ თქვენად გამოსავალი არ არის. რა თქმა უნდა, არტარიასთან გავაგრძელებთ ჩვენ აუცილებლად მუშაობას. ეს არის ძალიან საინტერესო პროექტები. გარდა იმისა, რომ ჩვენ შევერთით ეზოს პროექტებს წელს შარშან უკვე პირველად დავიწყეთ. არტარიასთან ერთად ეს არის ის გადაღებების, ტრაილერების, ინტერვიუები, პატარა გადაცემები, დიდი გადაცემები, რომელიც მათთან ერთად გვაქვს. ეს არის ცოცხალი წიგნები, რა თქმა უნდა, ორშაბათობით, ეს არის თეატრის მუზეუმი, პარასკევობით და ეხლა უკვე გაიზარდა და ხუთშაბათობითაც არის, იმიტომ რომ თეატრი საკმაოდ ერთ-ერთი საუკეთესო მუზეუმი აქვს, რაც კი საერთოდ თეატრებში შეიძლება გქონდეს. მრავალი დამთვალიერებლის სასიხარულო ინფორმაცია. აუცილებლად განსაკუთრებით ბავშვები და მოზარდები, აქტიურები. იმიტომ რომ ისინი ამ მარტო მუზეუმში არ მოდიან, ისინი მოძრაობენ, კიდე მოგზაურობენ მთლიანად თეატრში. სცენის მიღმა რა ხდება და ზოგჯერ თუ გაუმართლად კულისებში აღმოჩნდებიან რეპეტიციასაც თვალს შეავლებენ და ეს არის დიდი პრობლემა მათ ცხოვრებაში და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ხდება ის რომ ჩვენ გამოვედით სტარტაპის ექსპერიმენტული სცენიდან და ეხლა ვაპირებთ ძალიან დიდი პროექტია რომელიც დარწმუნებული ვარ აუცილებლად განხორციელდება საკმაოდ კარგად ანუ ზუსტად ისე როგორც გვაქვს ჩაფიქრებული ეს იქნება ახალი სცენა ანუ მარჯანიშვილის
მესამე ექსპერიმენტული სცენა. ბაშა, ბევრი სპექტაკლი, რა თქმა უნდა, ბევრ სპექტაკლს და ბევრ პრემიერას ჭირდება ბევრი სცენა, არაჩვეულებრივი რეჟისორების ხელში და მსახიობების ხელში, რომლის მხილველნიც ხდებიან მაყურებლები. საინტერესოა, ეკა, რა მთავარი გამოწვევების წინ დგას ქართული თეატრი დღეს? ამასაც შევეხოთ აუცილებლად. არის თუ არა სახელმწიფო თეატრის დირექტორი კმაყოფილი, თქვათ, გემოვნებიანი მაყურებლით? აი ეს მიმართულება როგორ არის გააქტიურებული და რა სახის სპექტაკლები იდგმება მაყურებლისთვის მოსარგებად, შეიძლება ასე დავარქვათ, ამ პირიქით მაყურებელი თუ ერგება იმ მიწოდებულ პროდუქტს, რომელსაც თავაზობს თეატრი. იცით რაც არ უნდა პარადოქსული იყოს, ძალიან ხშირად ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაყურებელზე წინ ვიყოთ, მაგრამ და ეს არაერთხელ გვიხსენებება, რომ მე ყოველთვის მithქვამს, რომ მაყურებელი არის ჩვენზე წინ. მას ის ყოველთვის ღებულობს იმას, რაც მისთვის მნიშვნელოვანია, რაც დროს უსწრებს. ის ძალიან კარგად ხვდება, რა არის ლაბორატორიული სამუშაო, რა არის ექსპერიმენტი. მისი გემოვნება არის საკმაოდ დახვეწილი და საკმაოდ მრავალფეროვანი. ძალიან ჩვენ გვაქვს მაგალითად ბილეთები ჯერ აქვს ვისთანაც თანამშრომლობთ, ესეთი მონაცემები აქვს ასაკის და მაყურებლის, აი ვთქვათ, რასახის ხო, ესეთი სტატისტიკა არ არის, მაგრამ შენ შეგიძლია ეს ნახო. ну არა წარმოებენ ესეთ სტატისტიკას, ანუ სტატისტიკურს, არამედ მონაცემებია ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი და იქიდან გარდა იმისა, რომ ჩვენს გვაქვს ჩატარებული რამდენიმე წლის უკან ესეთი კვლევა, ყველაზე დიდი რაოდენობით მაყურებელი არის დაახლოებით 20-დან 35 წლამდე. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ეს ნიშნავს, რომ მაყურებლის თაობის ცვლა ხდება და მოდის მუდმივად ახალი მაყურებელი. ეს რა თქმა უნდა თეატრის დამსახურებაც არ იმიტომ რომ ზრუნავს თავს მაყურებელზე, რეპერტუარი ყოველთვის მრავალფეროვანია, არის ექსპერიმენტებიც, არის ისეთი თქვათ ნამუშევრებიც, რომელიც ჩვენთან ახლა მაგალითად სამი სცენა, რა თქმა უნდა სამხატვრო ხელმძღვანელის გარდა რამდენიმე რეჟისორი მუშაობს, ძალიან საინტერესო რეპერტუარია, ეს მაყურებლისთვის არის მნიშვნელოვანი და ამიტომ ისიც იზრდება და ისიც ვითარდება შენთან ერთად, მაგრამ ის თუ რამეს არ არსებობს ესეთი მაყურებელი, რომელიც რამეს ვერ ხვდება. არ არსებობს მაყურებელი, რომელიც ვერ შეაფასებს იმას, რასაც გააკეთებ. თითქმის არ არსებობს, მე ვლაპარაკობ დაახლოებით 90%. კი ბატონო, პროცენტული მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია იმისთვის, რომ გავაკეთოთ უკვე შეფასება. ამიტომ ეს არის მაყურებელი, ეს არის ყველაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ მისთვის მუშაობთ და მისგან ეს ყოველთვის მოდის უკან ენერგია, რომელიც შენ გაიძულებს, რომ მუდმივად წინ იარო. თბილისის საერთაშორისო ფესტივალებზე გამოვხილოთ ყურადღება. იზრდება თუ არა უკვე უცხო ქვეყნებიდან ჩამოსული სტუმრების რაოდენობა წლიდან წლამდე. უკვე მრავალ წელს ითვლის თბილისის საერთაშორისო ფესტივალი და ძალიან საინტერესო. წელს 10 წლის ხდება. წელს ხდება 10 წლის საიუბილეო წელია, რომელსაც ცალკე დაუთმობთ დროს. საიუბილეო წელი 10 წლის ხდება, წელს მართლა ესეთი კარგი ვარსკვლავური პროგრამად გამოდის. ხო, რა თქმა უნდა ფესტივალიც ვითარდება ის მისი მაყურებელიც, რომელიც ასევე საკმაოდ თამამია, საკმაოდ მომზადებული და მოყვება ყველა იმ დიდ ნაბიჯში, ყველა იმ სითამამეში, რომელსაც შენ სთავაზობ, ამიტომ ძალიან ვემზადებით ამ 10 წლისთვის, რამდენიმე თეატრი იქნება ამ ფესტივალის მასპინძელი წელს. და ნუ პროგრამას მარტში გამოვაწყობთ. ჯერჯერობით საიდუმლოდ რჩება, თუმცა დავიტოვებ პირობას, რომ ექსკლუზიური რაღაც სახის ინფორმაცია მაინც იქნება ქალების ნარატისტვის განკუთვნილი თქვენი სტუმრობით, ამასაც აქვე ვიტოვებ პირობას, რომ აუცილებლად გესწრებით. უახლოეს მებლოლში რომელი ქვეყნის მიმართულებით ველით გასტროლებს? მარჯანიშვილის გასტროლები ეხლა რასაც ჩვენ გეგმავთ, ეს არის რამდენიმე ქვეყანა სამხრეთ და ცენტრალურ ამერიკაში, გერმანია და აზია. გერმანია და აზია და ძლიერი ქალის ხელში აღზევებული მე ვიტყოდი და ძალიან საინტერესო პროგრამები და მნიშვნელოვანი ნაბიჯები ეკა მამიშვილი არ ჩერდება, ყოველთვის სიახლეზეა ორიენტირებული. ეკა მე თქვენგან მინდა გავიგო აუცილებლად, რა არის მთავარი პრიორიტეტი ქალი მენეჯერისთვის? რა განსაკუთრებული თვისებებით არის ქალი მენეჯერი მაინც დაჯილდოებული? თქვენს მაგალითზე ვისაუბროთ. აი, ეს არ მიფიქრია, მაგრამ ყველას სხვადასხვა თვისება აქვს და ეხა იცით რა არის ზოგადად ეხა ეს რომ რაღაც მიზანი უნდა გქონდეს, რომ კარგად პერსონალს მუშაობდე, რომ დისციპლინა ეს ჩვეულებრივი ამბავია. არ ვიცი, შეიძლება არის ერთი რაღაცა, რომელსაც ძალიან
ძალიან მეხმარება ეს არის რაღაც ალბათ გამოცდილებაზე, ცოდნაზე. შეიძლება კიდევ რაღაც ოდნავთან დაყოლილიც ინტუიცია. კი ბატონო, მივედით მაინც ინტუიციამდე, სწორედ ამაზე მინდოდა ყურადღების გამახვილება. ანუ უნდა გრძნობდე გარემოს, უნდა გრძნობდე რა შეიძლება იყოს ეხლა თუ არა რამდენიმე წელიწადში მაინც რასაც შეიძლება მოყვეს რეალური გზა, ხო, ანუ და არის კიდევ ერთი რაც უნდა ისწავლო რაღაცებზე არას თქმა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მოვახერხე სოროსის პოინტში ჯერ კიდევ პირველი რაც მასწავლის მენეჯმენტში ხო როგორ უნდა თქვა არა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან რთული ნებისმიერ ადამიანისთვის. აბსოლუტურად გეთანხმებით. ინტუიციით ვგრძნობ, რომ ძალიან მალე ვისაუბრებთ მორიგ წარმატებებზე თქვენს გარშემო და ეს ასეც იქნება დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ საინტერესო პროექტის შედეგზე, რომელიც უკვე ჩანაფიქრშია, მიმდინარე პროექტები, რა თქმა უნდა, არ ჩერდება და ხორციელდება. ეკა მაზმიშვილის არაჩვეულებრივი აურა კი კვლავ დაისადგურებს კალების ნარატივში. უღმესი მადლობა მოგზაურობისთვის. ეკა მაზმიშვილი, მარჯანიშვილის თეატრის ხელმძღვანელი, სტუმრობდა გადაცემას კალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად, რომელიც ეკა მაზმიშვილმა პრინციპში უკვე დაანონსა. დაგვალოდეთ. შეიძინა ბინა Green Hill Residences დასრულებულ კომპლექსში. მისამართი საბურთალო უნივერსიტეტის 5. გადმოდი ჩვენთან. სილკნეტის საახალწლო საჩუქარი თბილისის აბონენტებს 35 მეგაბიტ სამი ინტერნეტი 230-მდე არხი თვეში მხოლოდ 35 ლარად 6 თვის განმავლობაში ინსტალაცია უფასოა სილკნეტი ჩვენთან უკეთესია კბილიწილიტე სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი დედამიწის ზედაპირის 71% წყლით არის დაფარული, თუმცა სასმელად ვარგისი მხოლოდ 1%-ზე ნაკლებია. სასმელ წყალზე მსოფლიოში ყოველ მე-9 ადამიანს არ მიუწვდება ხელი. არასწორი მოხმარებისა და სხვა მიზეზების გამო 2025 წლისთვის ეს რიცხვი 3-ჯერ გაიზრდება. სწორედ ამიტომ ჩვენ არ გვაქვს უფლება ეს უმნიშვნელოვანესი რესურსი გავფლანგოთ. დაზოგე წყალი. გაუფრთხილდი გარემოს. დავებირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. გრანდიოზული აქცია Digital TV-სგან. მაღალ რეიტინგული არხები თვეში სულ რაღაც 8 ლარიდან. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო ტელეარხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. ინსტალაცია უფასოა. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა კომფორტული ხარისხიანი საზაფხულო ვერანდით დახურული ავტოსადგომით საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმავლობა დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908 მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28/20 Thank you.
გუდაური ინ პრემიუმ კლასის 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო გუდაურში. რა არის დისკრიმინაცია? როდესაც სამსახურიდან პოლიტიკური შეხედულების გამო გათავისუფლებენ. როდესაც დასაქმება შეუძლებელია. როდესაც მომსახურებაზე უარს მეუბნებიან. როდესაც არ მაქვს დამოუკიდებლად გადაადგილების საშუალება. როდესაც არ მაძლევენ ჩემს შვილთან დარჩენის უფლებას. საქართველოს კანონმდებლობით დისკრიმინაცია აკრძალულია რასის, კანისფერის, ენის, სქესის, ასაკის, მოქალაქეობის, წარმოშობის, დაბადების ადგილის, საცხოვრებელი ადგილის, ქონებრივი ან წოდებრივი მდგომარეობის, რელიგიის ან რწმენის, ეროვნული, ეთნიკური ან სოციალური კუთვნილების, პროფესიის, ოჯახური მდგომარეობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის, შეზღუდული შესაძლებლობის, სექსუალური ორიენტაციის, გენდერული იდენტობისა და გამოხატვის, პოლიტიკური ან სხვა შეხედულების ან სხვა ნიშნის გამო. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. ჩასხმის სიზუსტით ვზრდით გავლილ მანძილს. ფრეგო, გორნეული გადაწყვეტილება. საქართველოში შიცის ეპიდემიის სრული დამარცხება შესაძლებელია. თუ კი გამოვავლენთ და ვუმკურნალებთ ყველა HIV ინფიცირებულს. ქვეყანაში უკლებლივ ყველა გამოვლენილი HIV ინფიცირებულის უფასო მკურნალობა უკვე უზრუნველყოფილია, მაგრამ ბევრი HIV ინფიცირებული ჯერ კიდევ არ არის გამოვლენილი. ნუ გადადებ ხვალისთვის, ჩაიტარე ტესტირება დღესვე და გაიგე შენი HIV სტატუსი. გავაერთიანოთ ძალისხმევა, ერთად დავასრულოთ შიცის ეპიდემია. უპრეცედენტო შემოთავაზება ჯაბა კრედიტისგან. სესხი ავტომობილის უზრუნველყოფით ლარჩი მხოლოდ 2%-ად, სწრაფად და მარტივად, შემოსავლების დადასტურების გარეშე. უმაღლესი შეფასება, არავითარი ფარული ხარჯები, დაბალი და კლებადი პროცენტი. დაბრუნდით ჯაბაში. უმაღლესი ხარისხის მომსახურება და თავისუფლდი ზედმეტი გადასახადებისგან. წავიდით ჯაბაში. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აისი ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა, შეხედე სამყარო სახლებურად. მაქტიკომის 25 ლარიანი პაკეტი. გადადი მარტი 25-ზე და მიიღე ულიმიტო სასაუბრო დრონების მიერ ქსელზე საქართველოში. ულიმიტო SMS-ი და 1000 მეგაბაიტი. რეკლამის შემდეგ არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად სოფიო ხუნწარია, ვიცი, თბილისის მერის კულტურის საქალაქო სამსახურს ხელმძღვანელობდა, ახლა ის ახალ პოზიციაზე გვევლინება, რომელიც ჩვენ ნარატივის რამდენიმე დღის წინ უკვე განვიხილეთ. პრინციპში მერის ახალი მოადგილე კულტურის, სპორტის, ჯანდაცვისა და სოციალური სფეროს მიმართულებებს ჩაიბარებს და თავად მოგვიყვება სამომავლო გეგმებსა და პერსპექტივებზე. ქალების ნარატივის სტუდიაში თბილისის მერის მოადგილე სოფიო ხუნწარია უკვე მზადაა ამის თხრობისთვის. მოგესალმებით. სოფიო, უღრმესი მადლობა მოგბრძანებისთვის, იმ როგორც ყოველთვის ბრდღვიალად ვალებით შემონათებისთვის სტუდიაში, რომელიც თან დაგდებთ, ცხადია და ის არაჩვეულებრივი აურა, რომელიც უკვე ვიგრძენით. თუმცა ახლა უკვე ახალ პოზიციაზე ვსაუბრობთ. როგორ მოხდა გარდატეხა სოფო ეს არის საინტერესო და გახდა აქტუალური მერის მოადგილის სტატუსი სოფო ხუნწარიასთვის? ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩემი დანიშნვით, ასე ვთქვათ, კულტურა დაწინაურდა. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ქალაქ თბილისის მთავრობისთვის კულტურა არის პრიორიტეტული თემა, პრიორიტეტული სფერო. თუმცა როგორც გვაღნიშნეთ, ჩემს საკურაციოში შემოდის სპორტი, ახალგაზრდობა, განათლება, ჯანდაცვა.
მნიშვნელოვანია ასევე ამ სფეროების განვითარება და ძალიან აქტიურად მუშაობთ. ნამდვილად ასე, თუმცა თქვენი მთავარი მიზანი დედაქალაქზე ზრუნვისთვის ნამდვილად ასე რა არის? პირველი ნაბიჯები სად გადაითქმება? სოფო, მე არ მიჭერს ახლა წარმოდგენა პრინციპში, მაგრამ აი თქვენგან საინტერესო იქნება პირველადი პრიორიტეტი. პირველი ნაბიჯები, რაც აუცილებლად უნდა გადავდგეთ, რაზეც არაერთხელ მისაუბრია, ეს არის კულტურის პოლიტიკის დოკუმენტის შექმნა, რომელიც თქვენ ალბათ იცით უკვე კულტურის სამინისტრომ ესე თქვა ეს დოკუმენტი გაამზადა, თუმცა თბილისს უნდა კონდეს თავისი დოკუმენტი, ჩვენ უნდა გავაკეთოთ კვლევა რაიონების უბნების მიხედვით, თუ რა საჭიროებები არსებობს, ესე თქვათ, და გამოვიკლოთ მოსახლეობის აზრი ამასთან მიმართებაში, ძალიან აქტიურად მუშაობთ ამასთან დაკავშირებით, თუმცა ცოტა ხანგრძლივი პროცესია დაახლოებით 6 თვიდან 1 წლამდე დაგჭირდება რომ ეს დოკუმენტი შეიქმნას. დიდი საქმეების სწრაფად არ გაკეთდება, მაგრამ მანამდე, იმიტომ რომ ჩვენ პულსაციაზე გვიდეს ხელი აუცილებლად, მე პირადად მოსული ვარ, ესე ვთქვათ, კულტურის სფეროდან, შესაბამისად გარკვეული პრობლემატიკა ჩემთვის უკვე ცნობილი არის, ამიტომაც მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ გარკვეული პრიორიტეტები, ესე ვთქვათ, გამოიკვეთოს, თანამედროვე გამოწვევებს ძალიან სწორად უპასუხოთ. შემიძლია რამდენიმე პრიორიტეტული თემა დავასახელო, რომელიც არის თანამედროვე ხელოვნება, თანამედროვე არტისტების ხელშეწყობა, ურბანულ სივრცეებში, ესე ვთქვათ, სახელოვნებო მიმართულების გაძლიერება. ჩვენ გვაქვს პროგრამა, რომელიც არის კრეატიული თბილისი, რომელიც ხელს შეუწყობს სახელოვნებო მიმართულებით მცირე მეწარმეებს და ასე შემდეგ. ძალიან ბევრ საინტერესო პროექტს, პროგრამას, ღონისძიებებს გეგმავთ ჩვენ. ეს არის მნიშვნელოვანი, წარმოუდგენელი მაქვს სოფო ხუნწარიას ხელში აუცილებლად ეს ყველაფერი იქნება ისე დალაგებული, როგორც საჭიროა და მრავლის მომცველი, რომელიც პრინციპში მოგცემს ინსპირაციას დიალოგის გაგრძელებისა ქალებს ნარატივში ძალიან ხშირად ასე იქნება. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ახალ პოზიციაზე, ჯერ კიდევ საწყისში საინტერესო ამას შემდეგშიც მოვიკითხა უკვე განვითარებული მოვლენების შემდეგ, მაგრამ საწყისი ემოცია როგორია თქვენი ახალი პოზიციის მიმართ? საწყისი ემოცია პირველ რიგში რა თქმა უნდა ემოციურად ძალიან დატვირთული ვარ, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლოა და რატომ? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ კულტურის სფეროდან ვარ მოსული. შესაბამისად, მოლოდინი არის ძალიან დიდი, რომ ძალიან სწორ ნაბიჯებს გადავდგავთ ამ მიმართულებით და ის სფეროები, რომელიც შემოგვიერთდა, ახლა ჩემთვის ცოტა ახალი არის, თუმცა ვფიქრობ, რომ კომპლექსურად ძალიან სწორ აქცენტებს დავსვათ ამ მიმართულებით. მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, დრო ყველაფერს ჭირდება ცხადია იმისთვის, რომ შედეგი დავდოთ და მარტივად არ უნდა მოვიკითხოთ ძალიან სწრაფ ვადებში ეს ყველაფერი. თუმცა, რასაც მოვიკითხავ სწრაფ ვადებში, ეს იქნება პირველი ნაბიჯები, რომელიც უკვე აღნიშნეთ კულტურის განვითარების მიმართულებით, თანამედროვე ხელოვნება, სადაც ძალიან საინტერესო პროექტები დაიგეგმება, მე ამაში დარწმუნებული ვარ და მე თავად ვიქნები იმედია დამსწრე ამ პროექტებისა. რამდენად გამოგადგებათ სოფო თქვენი მედია გამოცდილება ახალ პოზიციაზე, ამაზეც მინდა მახვილობურადღება. ბუნებრივია გამომადგება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ აღნიშნავ იმ პულსაციას, ასე ვთქვათ, რომელსაც მედია ყველაზე კარგად გრძნობს, ხო? ყველაზე სწორად გრძნობს, ამიტომაც ვფიქრობ, რომ ამ განვითარების ეტაპებში, ასე ვთქვათ, ეს ძალიან შეგვიწყობს ხელს, პლუს დამატებით ძალიან დიდი იმედი მაქვს სრულიად მედიის მხარდაჭერის, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებას ძალიან სწორად მივაწოდოთ ინფორმაცია და პლუს დამატებით მედიას როცა გულისხმობთ, იქ არტერიაც უნდა ვახსენოთ გარკვეულწილად, იმიტომ რომ მე ხელმძღვანელობდი 5 წლის განმავლობაში ტელეკომპანია არტერიას, რომელიც არის არხი კულტურაზე. შესაბამისად, ანუ ის სენსიტიური თემები, ესე ვთქვათ, ჩემთვის ყველა ცნობილი არის, რომელიც სფეროს აწუხებს, ესე ვთქვათ და გარკვეული გამოწვევები, რომელიც სფეროს აქვს, ხო? ამიტომ ძალიან ზუსტად შემიძლია ესე თამამად თქვა ხო ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი ვიცით და მე იმედება, რომ ძალიან სწორად გავევლით ამ ეტაპებს. მეც ნამდვილად მე იმედება და ამაში დარწმუნებული ვარ. ის დღე, როდესაც არტარია პირველად გავიდა სატელევიზიო ეთერში და მე მინდა რომ მთელ გუნდს მივიღოთ. არა, ჩვეულებრივი დღე ყოფილა, როგორ დაემთხვა? გილოცავთ, ნამდვილად გილოცავთ მნიშვნელოვან დღეს, ძალიან მნიშვნელოვან სტარტს. სწორედ ახალი პოზიციის სტარტზე ვსაუბრობთ დღევანდელ დღეს, ესეც მნიშვნელოვანია რაღაცა, სიმბოლურად გამოვიდა და აუცილებლად შევაჯამებთ ამ მნიშვნელოვან მიმართულებას და იმ აზრს და იმ პროექტებს, რომელიც უკვე დავაანონსეთ. ძალიან მალე ერთი აქცენტიც მინდა
გავსვათ სანამ დაგემშვიდობებით რომ ნამდვილად აღარ გვაქვს თუმცა ასე მარტივად ვერ გაგათავისუფლებს სტუდიიდან კონცერტები ქალაქში დასაგეგმი კონცერტები სადაც ძალიან ხშირად უკმაყოფილება გვხდება მომღერლების მხრიდან დასაქმებასთან დაკავშირებით როგორ უნდა დაიგეგმოს კონცერტი იმისთვის რომ უბრალოდ ვისი ამოვნოთ ყველა მაყურებელი იყოს კმაყოფილი და შესაბამისად მომღერალიც კმაყოფილი გამოვიდეს სცენაზე იმისთვის რომ ასე ამოვნოს მაყურებელს წელს ახალ წელს ჩვენ ეს რაღაცა ლეგენდარული თემა ესე ვთქვათ რომელიც ბევრი წლებია მოგწევს ხო მომღერლების უკმაყოფილება და ასე შემდეგ მაქსიმალურად მოგხსენეთ მაქსიმალურად ვეცადეთ ესე ვთქვათ რომ ყველა მომღერალი ყველა არტისტი ყოფილიყო ჩართული საახალწლო ღონისძიებებში და ბუნებრივია ასეც გაგრძელდება თუმცა თუ ვამბობთ რომ სწორად როგორ უნდა დაიგეგმოს ეს ყველაფერი ყოველთვის კონკრეტულ ღონისძიებას ყავს ხოლმე თავისი სამხატვრო ხელმძღვანელი მუსიკალური მიმართულების ხელმძღვანელი რეჟისორი და ასე შემდეგ რომლებიც ირჩევენ ესე ვთქვათ კონკრეტულ პროექტში მონაწილე ადამიანებს იმის მიხედვით თუ რა კონცეფცია არსებობს შესაბამისად ეს ადამიანები ბუნებრივია რომ მათი ასარჩევია ესე ვთქვათ და მათ უნდა მოარგონ იმ კონკრეტულ სიტუაციას რომელზეც ისინი იმუშავებენ აქ ერთი გამოსავალია ბევრი კონცერტი ქალაქში კი ბატონო აქვე მინდა დავაანონსო ახლა ამ შემთხვევაში გაზაფხულიდან მოყოლებული შემოდგომის ჩათვლით ესე ვთქვათ ჩვენ გეგმავთ რომ ძალიან ბევრი ღია ღონისძიებები გაიმართოს ქალაქის მასშტაბით იმისთვის რომ ქალაქმა მეტად იგრძნოს ესე ვთქვათ ის კულტურული მოვლენები რომელიც უნდა მოხდეს დავუშვათ ჩვენს ქალაქში და ყოველთვის ვამბობ რომ კულტურა უნდა გახდეს ხელშესახები ჩვენ პირდაპირ უნდა შევეხოთ ესე ვთქვათ კულტურას და ყველა ბაღში თითქმის ყველა სკვერში ქუჩებში ესე ვთქვათ ჩვენ გამოვიტან ძალიან საინტერესო პროგრამას რომელშიც მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი ადამიანი იქნება ჩართული მათ შორის შეგვიძლია თბილისურ ეზოებზეც ვისაუბროთ იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ეს თბილისისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საიმიჯო პროექტი თქვენ იცით რომ ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს უკვე 2 წელია თბილისური ეზოები მე მიხარია რომ რეგიონებშიც გავაწელს ეს პროექტი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და არა მარტო ესე ვთქვათ მნიშვნელოვანია რომ თანაბრად ყველას კონდეს კულტურასთან წვდომის საშუალება გამოვალ სპექტაკლებით კონცერტებით სხვადასხვა ღონისძიებებით ასევე მნიშვნელოვანი არის ალტერნატიული ესე ვთქვათ განათლების კუთხით იმიტომ რომ ჩვენ ქუჩაში გადავინაცვლებთ ასევე გვექნება ძალიან ბევრი ლექციები მასტერ-კლასები ვფიქრობ რომ ბევრი ღია კინოთეატრი გვექნება რაზეც ძალიან დიდი ხანია ესე ვთქვათ ჩვენი ახალგაზრდები ოცნებობენ და ამის საშუალებას მიუცემთ და დრო არ არის შემიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ თუმცა ვფიქრობ რომ შეგვიძლია რომ დავაანონსოთ ბევრი ძალიან ბევრი პროექტი სასარგებლო ესე ვთქვათ ღონისძიება და საჭირო ქალაქისთვის ყველა კმაყოფილი დარჩება საბოლოო ჯამში როგორც უკვე აღნიშნეთ უღრმესი მადლობა მომბრძანებისთვის იმ პოზიტივისთვის რომელიც მოგვაწოდეთ და ასეთი პოზიტივით ვაგრძელებთ უკვე რა თქმა უნდა დღის წარმართვას სამშაბათი აქტიური სამუშაო დღეა შესაბამისად გვჭირდება დადებითი ენერგეტიკა იმისთვის რომ წარმატებები დავთვალოთ უკვე დღის ბოლოს სოფო ხუნწარია მერის მოადგილეს სტუმრობდა გადაცემას ქარების ნარატივი ჩვენ ასეთ არაჩვეულებრივ და პოზიტიურ ნოტზე დაგემშვიდობებით ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით დაგველოდეთ